Gerçekten. Bu da iyi ama bakalım da მიუხედავად იმისა, რომ მასწავლებლები ხშირად ეხებიან ამ თემას, გამოვხილდეთ კურს, პურის არც ერთი ლუკმა ნაგავში, პური ჩვენი არსობისა და ასე შემდეგ, მაინც ქალაქის ქუჩებში მიყრილია პურის ნაჭრები, კუნთუშები. გავიხადოთ ცხოვრების წესად, პურის არც ერთი ლუკმა ურნაში. აი ეს აქცია მოაწყვეს ბავშვებმა. ჩვენ ყველა ერთხმიანად გადაწყვიტეთ, რომ ჩაგვეტარებინა აქცია, რათა გავაგებინოთ ხალხს, რომ პურს სჭირდება გაფრთხილება. ხშირი არის ფაქტები სკოლაში, ყველგან და არ უნდა იყოს ესე, ამიტომაც გადაწყვეტეთ ასე.